Mulțumesc, Auzda, Marts, BMG TV, Sakmis, Kursis, Eterșiva, Džemep, Tambeps, Business, Eta, Economica, Zemeia, Nala, Piașul, Ivarte, Samușau, Trisbol, Sakmie, Nebuski, Robic, BMG Skundis, Europlanetat. Urite Sudzda, Othetzari, Sudzda, Erti, Marti, Sundgoma, Robic, Sapensio, Active, Bijjam, Urma, Sainu, Investicio, Mogeba, Miliard, Lars, Gada, Džarba, Sapensio, Sakin, Tosmonet, Zembit, Urite Sudzda, Othetzari, Sudzda, Hrateberlu, Sundgoma, Robic, Tagrobic, Pensi, Sfada, Sfa, Categorii, Srvata, Sora, Samusta, Tothmet, Mapirma, Sargepla, Atze, Pensi, Sahit, Othetzari, Eksumilion, Samasor, Mudzda, Tothmet, Eteshvide, Sothmudzda, Tothmet, Ilarida, Samudzda, Tothmet, Tetrigaica. Februarie, Sakartvelos derepnit 29.999 საატვირთო ტრაილერი სარგებლობდა. Სახელმწიფო ხაზინის მონაცემებით, წინა თვეში სატრანზიტო ტრაილერებმა ბიუჯეტში 13.969.952 ლარი შეიტანეს. წლის პირველ ორ თვეში კი გზატსარგებლობიდან მიღებული შემოსავალი 27 მილიონს აჭარბებს. 2023 წელს ეს მაჩვენებელი 24.11.352 ლარი იყო. Საქართველოს ფინანსთა მინისტრი აზიის განვითარების ბანკის პრეზიდენტს მანილაში 25 მაისს გასამართი ADB-ს 57 ყოველწლიური შეხვედრის საკითხებზე სასაუბროდ შეხვდა. Turketis Centralurma Bankma refinansirebis ganakoti 500 sabazis opunktit 45-dan 50%-amde gazarda. Amerikis Sheertebuli Shtatebis Federalurma Rezervma monetaruli politikis utsrulad datoobis gadatsqoteleba miigo. Fedis komitetis ganzkhadebit kveqanashi refinansirebis ganakoti isav 5.15%-ian nishrumze narchundeba. Საერთაშორისო ბირჟაზე ოქროს ფასი რეკორდულ ნიშნულზე გაიზარდა. უნცია მეტალის ღირებულებამ $2,205 აღწევს, რაც ერთწლიან პერიოდში 12%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. Ocros pasma recordul maționebel smart și u cu mehuted miacțiam. Zurpasi litonis gerebule biski de upros zrda mașem de gdaic colat state bis federal urma rezervu maganet schada. Romțels sa procent ogana potișem sirebas activ urad gard zelep smagal inflații smiu hedavat. Unci ocros pasma ce tahnisti gola droisi maximum sorieta soras $2 sta odzdat schrat cent miacțiam. State bis ocros piucer sebi orimteli od chemiatedi procentit. Orieta soras tormet da dolaram de da ormut cent antia gazerdeli. Experte bis Lodinit, zvirpasi litonis pasi შესაძლოა 2024 წლის მეორე ნახევარში კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს და უნციაზე $2,300-ამდე წავიდეს, თუკი ფედერალური რეზერვი საპროცენტო განაკვეთის შემცირების პოლიტიკას გააგრძელებს. ისიც აღსანიშნია, რომ პარალელურად 0,4%-ით არის შემცირებული ვერცხლის ღირებულება და უნციაზე $25.51-ია. პლატინის ფასი 0,6%-ით გაიზარდა და $912.10 შეადგინა. პალადიუმის გაიაფება 9% დაფიქსირდა და $1,012.22 იყო ღირებულება. Რამდენად აისახება საქართველოს ყველაზე ძვირფას მეტალზე ფასის მატებამ საერთაშორისო ბირჟების და სავაჭრო პლატფორმების პარალელურად საქმის კურსი ჩაგაყენებთ ჩვენს შემდგომ გამოშვებებში. Manam deki sapensio fondchi arsebuli vitareba da sakartvelos gadasakhatis gadamkhdelta gantavsebebi. Sapensio aktivebis jamurma sainvestitsio mogeba miliard lars gadaajarba da am droisetvis fondis zoma 4 miliard 760 milioni laria. Tanxis udidesi natsili konservatul portfelshia dabandebuli. 29 februlis monatsamebit 2023 tsilis agvistodan dghemde jamuri realuri inflatsiis gatvalistinebit amonagebi asetia. Konservatul portfelshi 5.11%-ia dabalansebuli portfelis 5.51% და დინამიკური სტილი პორტფელში არის 5.8%. 29 თებერვლის მდგომარეობით დაგროვებითი პენსიით სხვადასხვა კატეგორიის 8.074 მოქალაქემ ისარგებლა, მათზე პენსიის სახით 26.354.795 ლარი და 74 თეთრი გაიცა. Საქართველოს მთავრობა 2024 წელს 36 სტრატეგიას, კონცეფციას და სამოქმედო გეგმას შეიმუშავებს. პრემიერის ხელმოწერელი განკარგულების მიხედვით გეგმაშია წელს შემუშავდეს სასაქონლო ბაზრების და ვაჭრობის განვითარების 2025-2026 წლების კონცეფცია. საქართველოს 2023-2028 წლების კაპიტალის ბაზრის განვითარების სტრატეგიის 2025-2026 წლების სამოქმედო გეგმა. საგზაო უსაფრთხოების 2022-2025 წლების ეროვნული სტრატეგიის 2024-2025 წლების სამოქმედო გეგმა.
მოქმედმა. სახელმწიფო საწარმო თაყვანის მომცველი რეფორმის 2023-2026 წლების სტრატეგიის 25-26 წლების სამოქმედო გეგმა. ასევე ციფრული ჯანდაცვის 2024-2030 წლების სტრატეგია და ამავე სტრატეგიის 2024-2026 წლების სამოქმედო გეგმა. ასევე ჩამონათვალში არის დაბერების საკითხებზე სამოქმედო გეგმა 2024-2025 წლებისათვის ქუჩაში მცხოვრებიან და მომუშავე ბავშვების ყველა სახის ძალადობისაგან, მათ შორის ტრაფიკინგისაგან დაცვის საქართველოს 2025-2030 წლების სტრატეგია, კონცეფცია ანტიკორუფციული პოლიტიკის განსაზღვრის შესახებ, დეცენტრალიზაციის 2020-2025 წლების სტრატეგიის 24-25 წლების სამოქმედო გეგმა და უცხოელთა ინტეგრაციისა და დაბრუნებულ მიგრანტთა რეინტეგრაციის კონცეფცია. Საპოლიციო გამოსახლების ნაწილობრივ დაბრუნებაზე კანონპროექტი ჯერ ისევ დამუშავების პროცესშია. იუსტიციის მინისტრი განმარტავს, რომ საკითხზე ერთიანი შეჯერებული პოზიცია ჯერ არ არსებობს. სამინისტრო ახლა იმ მოდელს ეძებს, რომ ერთის მხრივ დაიცვას მესაკუთრე და მეორე მხრივ კი ქონების დამქირავებელი. ინიციატივაზე მთავრობა ჯერ კიდევ გასული წლის ზაფხულში საუბრობდა, მაშინ ითქვა, რომ მხარეები ქირავნობის სტანდარტული ხელშეკრულების გარდა გააფორმებენ კიდევ ერთ ხელშეკრულებას, რომელიც მესაკუთრეს მისცემს შესაძლებლობას პირობების დარღვევის შემთხვევაში. Ახსრულების ბიუროს მიმართოს და მისგან დაჩქარებული წესით ახსრულების სერვისი მიიღოს. იუსტიციის მინისტრმა რატი ბრეგაძემ იანვარში BMG-სთან თქვა, რომ ახალ კანონპროექტზე მუშაობა დასრულებული იყო და ის ახლა საკანონმდებლო ორგანოს საგაზაფხულო სესიაზე უნდა წარდგინებოდა. Ჯერჯერობით ინიციატივა არის დამუშავების პროცესში და მას შემდეგ, რაც უკვე საბოლოოდ გვექნება ერთიანი შეჯერებული პოზიცია, ინიციატივა წარედგინება საქართველოს პარლამენტს. ჩვენთვის მთავარი არის, რომ დაცული იყოს როგორც მესაკუთრის უფლებები, ასევე, რა თქმა უნდა, ხელშეკრულების მეორე მხარის უფლებებიც და შემუშავებული იქნება იმგვარი მოდელი, რომელიც დაიცავს სამართლებრივი ურთიერთობის ყველა მონაწილის კანონიერ ინტერესს, მაგრამ ამავდროულად, რა თქმა უნდა, აღსულება უნდა იყოს მარტივი, იმისთვის, რომ მესაკუთრის უფლებები იყოს ეფექტიანად დაცული. Მიუხედავად იმისა, რომ მექანიზაციის პროგრამას მთავრობა უკვე წლების განმავლობაში ახორციელებს, სასოფლო სამეურნეო ტექნიკაზე ხელმისაწვდომობა კვლავ პრობლემად რჩება. სასოფლო სამეურნეო ტექნიკის თანადაფინანსების სახელმწიფო პროგრამა ქვეყანაში 2019 წლიდან მოქმედებს. წელს პროგრამაში ცვლილებები შევიდა, ამიტომ ამ დროისათვის თანადაფინანსების შესახებ განაცხადების მიღება შეჩერებულია, რაც სავარაუდოდ აპრილის დასაწყისში უნდა განახლდეს. რა იცვლება პროგრამის ბენეფიციარებისათვის და რამდენად პასუხობს ეს პროგრამა ფერმერების საჭიროებებს? გოგბერაშვილი მოგვიყვება დეტალებს. Მოსავლის ამღები სასოფლო სამეურნეო ტექნიკის თანადაფინანსების სახელმწიფო პროგრამაში ცვლილებებია. Თუ აქამდე სახელმწიფო მოსავლის ამღები ტექნიკის ღირებულების 40% ფარავდა, მიმდინარე წლის 18 მარტს გამოქვეყნებული მთავრობის შესაბამისი დადგენილებით, თანადაფინანსების მოცულობა ერთ ბენეფიციარზე არაუმეტეს 30%-ამდე შემცირდა, რაც თანხობრივად არაუმეტეს 150.000 ლარს შეადგენს. სოფლის განვითარების სააგენტოში განგვიცხადეს, რომ თანადაფინანსების პროცენტის შემცირების მიზეზი პროგრამის მოცვის გაფართოება, რადგან ფერმერების მხრიდან ძალიან დიდი იყო ინტერესი. ამასთან დაკავშირებით ფერმერთა ასოციაციას რამდენიმე შენიშვნა აქვს. Ასეთი პროგრამები, როდესაც იხსნება რამდენიმე წუთში, უკვე შევსებულია ბიუჯეტი და იკეტება, რაც გახლავთ ძალიან, ასე ვთქვათ, დიდი დისკომფორტი ფერმერებისთვის. იქიდან გამომდინარე, რომ ამ კუთხით ფერმერების, ასე ვთქვათ, განსხვავება და მათი საჭიროებების შეჯიბრობითობა არ არის წინაპლანზე წამოწეული, აქ არის წინაპლანზე წამოწეული, ასე ვთქვათ, ვინ უფრო დაასწრებს და არა ის საკითხი, ვის უფრო მეტად ჭირდება, ან რა სახის ტექნიკა ჭირდება უფრო მეტად. კარგია თუ გადაიხედება პროგრამად სამ კუთხით. მესმის, რომ სახელმწიფოს მხრივ ამ მიმართულებით შეიძლება უფრო მეტი ძალისხმევა იქნას ჩადებული, მაგრამ ამ კუთხით უფრო მიზნობრივი გახდება ეს არსებული პროგრამა. Ფერმერები თანხმდებიან, რომ სოფლის მეურნეობის განვითარებასთან ერთად მექანიზაციის პრობლემა და მასზე მოთხოვნა სულ იქნება. ამიტომ მნიშვნელოვანია სახელმწიფო მიზნობრივი დახმარება გაუწიოს ფერმერებს. ნუშისა და კაკლის მწარმოებელთა ასოციაციის ხელმძღვანელის თქმით, ბიზნესს საკუთარი სახსრებით საკმაოდ ძვირად ღირებული ტექნიკის შეძენის რესურსი არ აქვს. ამიტომ სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში თანადაფინანსების პროპორცია მინიმუმ თანაბარი უნდა იყოს. სურვილი უფრო ვიდრე შეინიშნა მექნებოდა ის, რომ პროპორცია ფერმერსა და სახელმწიფოს შორის განსხვავებული იყოს, თანაბარი იყოს, გამომდინარე იქიდან, რომ აღნიშნული ინდუსტრიის შექმნის პროცესში
სახელმწიფოსაც დიდი წვლილი მიუძღვის სასწორზე ბევრად ნიშნავენ მთელი ეს წლების შრომა დევს ფინანსური რესურსებით რომლებიც ჩადებულია სახელმწიფოს მხრიდან კერძო ბიზნესის მხრიდან ბანკების მხრიდან და მნიშვნელოვანია რომ ეს ინდუსტრიები მონგებიანი გავხადოთ. სოფლის მეურნეობა სოფლიოში გადადის უფრო მეტად მექანიზირებულ წარმოებაზე და აქედან გამომდინარე, ჩემი აზრით, მოსავლის ამღები ტექნიკა ეს აუცილებლად დადგებოდა დღის ეს რიგში და დგას. აუცილებლად უნდა ფინანსდეს ასევე წვრილი მოსავლის ამზად, უფრო ვთქვათ, დაბალი ან დაბალ ხასიათი და შეიძლება მოსავლის ამღები ტექნიკა განსაკუთრებით ახლა წინა წლებში ისე არ იყო, ხო, მაგათა ნუშის და კაკლის მოსავალი ქვეყანაში და ეს დღესობით უფრო მეტად მოიმატა ამან და შესაბამისად ეს საფერთხები და ეს ტექნიკა რაღაც უფრო მეტად დადგა დღის ეს რიგში. ფერმერთა ასოციაციაში განმარტავენ, რომ სახელმწიფო პროგრამა არ ითვალისწინებს მათ შორის რეგიონული გადანაწილების კრიტერიუმს, რის გამოც რიგ რეგიონებში ტექნიკის სერიოზული დეფიციტია. რეგიონებში, როდესაც დავდივართ და ტექნიკაზე როდესაც გვესაუბრებიან ფერმერები, ამბობენ, რომ ტექნიკის უმეტესი ნაწილი რამდენიმე რეგიონში არის გადანაწილებული ამ პროგრამის ფარგლებში და მათ რეგიონში არის კიდევ უფრო მწვავე ეს პრობლემა. აქედან გამომდინარე, როდესაც ვსაუბრობთ იგივე შედარებით საშუალო ზომის საოჯახო ფერმერულ მეურნეობებისთვის ასეთი პროგრამების უფრო მეტად ხელმისაწვდომობაზე მნიშვნელოვანია ასევე გარკვეული რეგიონული გადანაწილების გათვალისწინებაც. მოსავლის ამღები სასოფლო სამეურნეო ტექნიკის თანადაფინანსების პროგრამას სოფლის განვითარების სააგენტო ახორციელებს. ამ დროისთვის განაცხადების მიღება შეჩერებულია. როგორც სააგენტოში განგვიცხადეს, მთავრობის შესაბამის დადგენილებაში ცვლილებების შემდეგ პროგრამის ფარგლებში განაცხადების მიღება აპრილის დასაწყისში განახლდება. მართალია, სახელმწიფოს პროცენტული თანადაფინანსება მცირდება, თუმცა წელს 7 მილიონიდან 20 მილიონამდე გაიზარდა პროგრამის ბიუჯეტი, რაც მათი განმარტებით ხელს შეუწყობს მისი მოცვის გაფართოებას. აღსანიშნია, რომ სახელმწიფო პროგრამა 2019 წლიდან მოქმედებს. დაგაცემული თანადაფინანსება ჯამში უკვე შეადგენს 120 მილიონ ლარს. იანვარ-თებერვალში საქართველოდან ელექტროენერგიის ტრანზიტი შემცირდა. კერძო წელს ორ თვეში საქართველოს გავლით თურქეთის სულ 177 მილიონი კილოვატ-საათის მოცულობის ელექტროენერგია მიეწოდა, რაც წლიურ ტრილში 80%-იან შემცირებას ნიშნავს. ენერგეტიკის დარგის წარმომადგენლები ელექტროენერგიის ტრანზიტის შემცირებას თურქეთში მოთხოვნის და ფასების კლებას უკავშირდებენ. შაშანდელი წლისგან განსხვავებით თურქეთში ელექტროენერგიის ფასი მკვეთრად არის შემცირებული და ახლა კილოვატ-საათზე 6.5 ცენტის ფარგლებშია. ამვითარების ფონზე ბაზრის წარმომადგენლების მოლოდინია, რომ წელს საქართველოდან ტრანზიტთან ერთად ელექტროენერგიის ექსპორტით შემცირდება. როგორი არის მოლოდინები ბაზარზე? დეტალებს სიუჟეტში კიყვებით. შაშანდელი რეკორდული წლის შემდეგ მიმდინარე წელი ელექტროენერგიის ბაზრისთვის კლებით დაიწყო. სახელმწიფო ელექტროსისტემის მონაცემებით იანვარ-თებერვალში საქართველოს გავლით აზერბაიჯანიდან თურქეთში სულ 177 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგიის ტრანზიტი განხორციელდა. მაშინ, როდესაც შარშან ანალოგიურ პერიოდში ტრანზიტის ჯამური მოცულობა 900 მილიონ კილოვატ-საათს აღწევდა. ენერგეტიკის დარგის წარმომადგენლები ტრანზიტის შემცირებას თურქეთში ელექტროენერგიაზე მოთხოვნისა და ფასების კლებას უკავშირებენ. კერძოდ, თურქეთის მეტალურგიულ დარგში არსებულმა არასახარბიელო მდგომარეობამ ელექტროენერგიაზე მოთხოვნა შეამცირა. შედეგად კი მეზობელ ქვეყანაში 1 კილოვატ-საათზე ფასი 6.5 ცენტამდეა შემცირებული. სექტორის წარმომადგენლების ნაწილი ელის, რომ მსგავსი ვითარება თურქეთის ბაზარზე გაზაფხული-ზაფხულის სეზონზე გაგრძელდება. შესაბამისად, მოლოდინია, რომ საქართველოდან წელს როგორც ელექტროენერგიის ტრანზიტი, ასევე ექსპორტი შემცირდება. ტრანზიტის შემცირების ძირითადი ერთადერთი მიზეზი გახლავთ ის, რომ თურქეთში ელექტროენერგიაზე მოთხოვნა არის მნიშვნელოვნად შემცირებული, მასთან დაკავშირებით, რომ თურქეთში მეტალურგიის დარგში მოღვაწე კომპანიები მუშაობენ დაბალი სიმძლავრეებით. ეს აისახება ჩვენი ქვეყნიდან არამხოლოდ ელექტროენერგიის, არამედ ფეროშენოების ექსპორტზეც. დღევანდელი მდგომარეობით 6.7 ცენტის ფარგლებში მერყეობს დღეს თურქეთში ფასი, ხოლო გაზაფხულის პერიოდში საორიენტაციოდ ეს ფასი კიდევ დაიწევს და დაახლოებით 6-დან 6.5 ცენტის ნიშნულამდე იქნება. ჩვენ დაუბრუნდებით იმ ნორმალურ, ასე ვთქვათ, ბიზნესის ციკლს, როგორც იყო 2 წლის წინ, როგორც იყო 3 წლის წინ და ასე შემდეგ. ამიტომ იმისი მოლოდინი, რომ ჩვენ წელს გავიმეორო ჩარშანდელი და რეკორდული მაჩვენებლები, ნამდვილად არ არსებობს. როდესაც 18 ცენტი იყო, ყველა სხვა ალტერნატივას აჯობებდა თურქეთის ბაზარი. როდესაც უკვე ჩამოსული არის 6.5 ცენტზე, მაშინ
ესეთი მომგებიანი აღარ ჩანს თვითონ თურქეთის ბაზარი. Რა თქმა უნდა, მაინც ეხა საქართველოს ექსპორტიორების გადმოსახედიდან შევხედოთ, მაინც მომგებიანი არის თურქეთის ბაზარი. Dar დაახლოებით 1 ცენტიანი სხვაობა მაინც თუ იქნა ადგილობრივ ფასთან და თურქეთის ფასს შორის უკვე გირჩევნია რომ თურქეთში გაიტანა. Თუ შარშან იყოს როცა 1.5 ევროთამდე ექსპორტი, ეხა დაახლოებით 0.8 არის დაგეგმილი წლიური ბალანსის მიხედვით. შეიძლება ცოტა მეტი იყოს. Შარშან საქართველოდან 103 მილიონი დოლარის ღირებულების რეკორდული 1.5 მილიარდი კილოვატ-საათი მოცულობის ელექტროენერგია გავიდა ექსპორტზე. გაზრდილი მაჩვენებლების განმაპირობებელი ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი ჩვენს ძირითად საექსპორტო ქვეყანაში თურქეთში დაფიქსირებული მაღალი ფასები იყო. ჯერ კიდევ შარშან თურქეთში 1 კილოვატ-საათის ღირებულება თითქმის 10 ცენტს აღწევდა. კერძო სექტორის ნაწილს მიმდინარე წელთან მიმართებაში შედარებით უკეთესი მოლოდინები აქვს. ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ელის რომ მომდევნო თვეებში თურქეთში ეკონომიკური ვითარება გამოსწორდება და საქართველოს კვლავ ექნება შესაძლებლობა ზაფხულის თვეებში ჭარბად გამომუშავებული ელექტროენერგია ექსპორტზე გაიტანოს. ლევან ვებხვაძის განცხადებით ასევე აუცილებელია რომ მიმდინარე წლისთვის თურქეთმა საქართველოს ელექტროენერგიის ექსპორტის კვოტა გაუზარდოს. იმედი გვაქვს რომ ტურისტული სეზონის ამოქოქვის ასე თქვა თურქეთში თქვა ამოქოქვის შემდეგ მაისიდან ფასები შედარებით სავაზემოთ, თუმცა აღნიშნული ერთი რამე რომ მოხერხდეს იმ დადგენილი გადადინების ასე თქვა სიმძლავრეების ზღვარი ზემოთ აწევა, რომელიც ჩვენ შარშანში მოახდინეთ და მოახერხეთ. იცით რომ 200-250 მეგავატია სულ ახლა ამ ეტაპზე ეს ზღვარი გამომდინარე იქიდან რომ ჰიდროლოგია კარგია მოლოდინი რა იქნება, თუ მოახერხეთ რომ ეს აიწეს, ბუნებრივია ექსპორტიც გაიზარდეს. ტრანზიტის შემცირების პარალელურად გაზრდილია ჰიდროელექტროსადგურების მიერ გამომუშავებული ელექტროენერგიის მოცულობა და ამ მაჩვენებელმა ორ თვეში თითქმის 1.5 მილიარდ კილოვატ-საათს მიაღწია. იმპორტი კი პირიქით შემცირდა და წელს ორ თვეში მხოლოდ 320 მილიონ კილოვატ-საათი მოცულობის ელექტროენერგია შემოვიტანეთ. ენერგეტიკის დარგის წარმომადგენლები ვარაუდობენ, რომ მიმდინარე წელი ჰიდროლოგიური მიმართულებით საკმაოდ კარგი იქნება, რაც მოგვცემს შესაძლებლობას ელექტროენერგიის მოხმარების ძირითადი ნაწილი ადგილობრივი ენერგორესურსებით დავაკმაყოფილოთ. თუმცა საქართველოს ენერგოსისტემის მთავარ გამოწვევად კვლავ რჩება ახალი ენერგოობიექტების სიმცირე და ადგილობრივი რესურსების არასაკმარისი ათვისება. ეს პერიოდი ზოგადად ყოველი წლის განმავლობაში დაახლოებით აპრილი-მაისი ყოველთვის არის ხოლმე წყალუხვი პერიოდი და ამიტომ ყოველთვის ჩვენ ვამბობთ იმას, რომ უკვე დრო არის იმისათვის, რომ შექმნათ ეგრეთ წოდებული სტორიჯები, ანუ დამაგროვებლები. არა მარტო ვთქვათ ჰიდროელექტროენერგეტიკის მიმართულებით, არამედ ვთქვათ მზის და ქარის მიმართულებით. თუმცა უნდა აღვნიშნო, რომ აი ზამთარში მაგალითად ყველას აქვს სერიოზული საჭიროება ელექტროენერგიის. ამიტომ კრიტიკულად მნიშვნელოვანია ის, რომ ეს დამაგროვებლების პირობებში ჩვენ მოვახდინოთ ამ ელექტროენერგიის დაგროვება, რომელიც ჭარბად გვაქვს ამ თვეებში, ეს პირველი წელი არ არის, ყოველწლიურად ასია და შემდეგ უკვე მოვახდინოთ მისი არამხოლოდ გამოყენება, არამედ ძალიან კარგ დროს მისი ექსპორტი. შარშან საქართველოს გავლით სულ 3.5 მილიარდი კილოვატ-საათის მოცულობის ელექტროენერგია გავიდა ტრანზიტზე. რაც შეეხება ექსპორტს, ეკონომიკის სამინისტროს პროგნოზით შარშანდელი რეკორდული მაჩვენებლების შემდეგ საქართველოდან წელს 800 მილიონ კილოვატ-საათამდე მოცულობის ელექტროენერგია გავა ექსპორტზე. თებერვალში საქართველოს დერეფრით 39.914 სატვირთო ტრაილერი სარგებლობდა. მათ მიერ ბიუჯეტში გადახდილი თანხის მოცულობამ 13.900.000 ლარი შეადგინა. წლის ორ თვეში კი ბიუჯეტში 27 მილიონ ლარზე მეტია შესული. 2023 წლის ამავე პერიოდში ეს მაჩვენებელი 24 მილიონს აღწევდა. თითო ტრაილერი ბიუჯეტში 350 ლარს იხდის. ეს კი ნიშნავს იმას, რომ წლის დასაწყისიდან საქართველოს გზებით 67.698 სატრანზიტო ტრაილერმა ისარგებლა. 9.94 მეტმა ვიდრე გასულ წელს. 2023-ში საქართველოს დერეფანში 519.917 სატვირთო ტრაილერი იყო გატარებული. გზატსარგებლობიდან მიღებული შემოსავალი კი რეკორდული იყო 182 მილიონი. ტრანსპორტისა და დასაწყობების სექტორში 2023 წელს ხელფასები 25.5%-ით გაიზარდა და ქვეყნის საშუალო ხელფასს გადააჭარბა. BMC კვლევითი ცენტრის პუბლიკაციის მიხედვით, შარშან სექტორში საშუალო ანაზღაურება 2130 ლარი იყო. რომ შევადაროთ საქსტატის წინასწარი მონაცემებით, 2023 წელს ქვეყანაში საშუალო ხელფასი 1858 ლარი და 20 თეთრი იყო. BMC-ის მონაცემების მიხედვით, ტრანსპორტისა და დასაწყობების სექტორი მნიშვნელოვანი დამსაქმებელია. 2022 წელს დასაქმებულების რაოდენობა
რაოდენობის ზრდის შემდეგ გასულ წელს მნიშვნელოვანი 8.5%-იანი კლება დაფიქსირდა და სექტორი 60.890 ადამიანს ასაქმებდა. ამის მიზეზად ქვეყნის ეკონომიკური ზრდის დასტაბილურება სახელდება. პუბლიკაციის თანახმად 2022 წელს სექტორში დასაქმებულების რაოდენობის 66.554-მდე მატება სწორედ მაღალ ეკონომიკურ ზრდას უკავშირდებოდა, რაც თავის მხრივ რუსეთის უკრაინაში შეჭრის გავლენით იყო გამოწვეული. Ostea sami martidan, șuid marșut, stormet metriani autobuse bidai mateba, da mostis intervali șem sirteba. Este deda kalakis mermak, aha kalazem tbilisis municipalitate, este taurobis stomaze ganes hada. Mai nahanișnaro, motrik uiris ganmalobe, și autobuse bidjam șib, odzdaut marșut dai mateba. Misiuet kmit, irul etap ze autobuse bidanat ildeba, șuid marșut ze, ce nacudeba, isuzus markis va metriani autobuse bidai, BMC markis stormet metriani autobuse bidai, da molodinis regimi șem sirteba, zog șem tchoași, tchra atsutamde. 393 număr marșrutze ki 20-დან 15 წუთამდე. Კალაძის თქმით, სატრანსპორტო პოლიტიკის მიზანია მოქალაქეებისათვის ქალაქში გადაადგილება, ხელმისაწვდომი სწრაფი და კომფორტული იყოს. 24 მარშრუტზე ის განთავისუფლებული 12 მეტრიანი ავტობუსები ემატება სხვადასხვა მარშრუტებს იმისთვის, რომ მოცდის დრო შევამციროთ და გამტარუნარიანობა გავზარდოთ უფრო მეტი მგზავრის გადაყანა იყოს შესაძლებელი. Პროცესი 23 მარტიდან დაიწყება, რაოდენი კვირა გაგრძელდება. Პირველ ეტაპზე ავტობუსები გადანაწილდება 7 მარშრუტზე. Ავტობუსების დამატებით 305 მარშრუტზე მოლოდინის დრო გახდება 8 წუთი, 319 მარშრუტზე გახდება 7 წუთი, 321 მარშრუტზე 10 წუთი, 326 მარშრუტზე 9 წუთი. Თბილისის მერიამ იუსტიციის სახლის წინ არსებული საფეხმავლო ხიდის დემონტაჟის გადაწყვეტილება მიიღო. კახაკალაძის განცხადებით ექსპერტიზის შედეგად გამოიკვეთა, რომ ხიდი ავარიულ მდგომარეობაშია და მისი ამსახით ექსპლუატაცია დაუშვებელია. Თბილისში პარკირებაზე ორ თვეში 2.900.000 ლარის ჯარიმა დაიწერა. Ნაერთი ბიუჯეტის შემოსულობების მიხედვით, პირველ ორ თვეში წელს დედაქალაქში პარკირების წესების დარღვევისათვის ჯარიმებით ბიუჯეტში 2.931.627 ლარია შესული. გასულ წლის ანალოგიურ პერიოდში იგივე თანხა 2.292.560 ლარი იყო. Ubiletom გზავრობისათვის გამოწერილი ჯარიმების მოცულობა 557.100 ლარამდე შემცირდა. Გასული წლის იგივე პერიოდში 569.773 ლარი იყო. Გაზრდილია ზოგადად სანქციებიდან, საურაობიდან და ჯარიმებიდან ბიუჯეტში შესული თანხის მოცულობა. Ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით, წელს პირველ ორ თვეში ჯარიმებიდან და საურაობიდან ბიუჯეტში 61.8 მილიონ ლარია შესული, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდში 42.637.000 ლარი იყო. Საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, საერთაშორისო მნიშვნელობის თბილისის ანაკლისელიძის საავტომობილო გზის 26 კილომეტრზე მდინარე არაგვის ხიდის მარცხენა მიმართულებაზე დაზიანებული კონსტრუქციული ნაწილის აღდგენის სამუშაოების გამო 10 დღის განმავლობაში ერთ სამოძრაო ზოლზე დასავლეთ-აღმოსავლეთის მიმართულებაზე მოძრაობა შეზღუდული იქნება. Თბილისის მერია იუსტიციის სახლთან მდებარე საფეხმავლო გადასასვლელი ხიდის მოხსნას გეკმავს. კახაკალაძე ამბობს, რომ ნაკრედიტებული საექსპერტო ბიუროს მიერ გამოიკვეთა, რომ იუსტიციის სახლთან არსებული საფეხმავლო ხიდი მძიმე ტექნიკურ მდგომარეობაშია, დასკვნაში კი პირდაპირ არის მითითებული, რომ ხიდის ამსახით ექსპლუატაცია არის დაუშვებელი. ის საჭიროებს ძირეულ რეაბილიტაცია რეკონსტრუქციას, რაც ხიდის სრულ დემონტაჟს და ახლის მშენებლობას ნიშნავს. ეს რამდენიმე მილიონი ლარი ჯდება, ამბობს თბილისის მერი. Როგორც ჩანს, მერიამ ხარჯის გაწევას ხიდის დემონტაჟი ამჯობინა. Ვიცით, რომ აღნიშნული ხიდი არ არის ადაპტირებული, ზოგადად პრობლემას წარმოადგენდა ყოველთვის ამ ხიდზე გადასვლა, გადმოსვლა. Ჩვენ დავაყენეთ შუქნიშნები, გაკეთდა ზებრა გადასასვლელები და დღეს ადამიანები ჩვეულებრივად გზას აღნიშნული ზებრა გადასასვლელებით გადადიან ის ერთი მხარიდან მეორე მხარეს. შესაბამისად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ აღნიშნულ ხიდს გაუკეთებთ დემონტაჟი, რადგან ის არის ფაქტობრივად ფუნქციო. Ასევე მნიშვნელოვანი ის, რომ არის უმძიმეს ავარიულ მდგომარეობაში და მისი შეკეთება საჭიროებს რამოდენიმე მილიონს.
Realizarea rusetii sazvartan a halixis așteptat de 1.000.000 lari. Tovli mis șeperhebas arunda izodes, agnișnuli aris departamentis ganshadebeshi. Gzis sigrzis ormuțteț hrameti procenti este catazedam, uțteț hra procenti guirabșiga evris. Și se bamiset guirabepse de este cataze sa proiectul sigrzis uthmuțtar va procenti modis. Irul tender și huticinuri companiei rabdamonețele opastunța, hutive disqualificirda. Inovația bisedă tehnologie bisagnit, Starlinkis, at RTL, satelit urmoț obilopas, da internet schedulops, șesa bamisimot, hona gama trebuie să schedui zganhorțele baze, șesa trebuie bisagnit, webgordzia gama hornebuli. Sau bariet, schra regiunului tehnoparki, sud scotide stabilurim, internet ca și risuzrumul sa opat, ati RTL, Starlinkis, armobis, moț obilopis, da internetis, mito de bastan, da ca și rebuli, mom sa hurebi, șesa schedoze. Romelit, schra tu zgan malopași, internet mom sa hurebi, zgulis mops. Șesa schedui zgirebuleba, samus de samiet. $360. Să agentos informații tehnologii uri parcăbi mudmivat saciru epsuț scot stabilur de magali sicicaris internet gaușirs, răsat sacabelo interneti rikșem tăuași veruzrun lops, când s-a cutrebit regionul tehnoparcăbși. Să adăt xșiria garemo paktorebit gamuțovli taziane bebis șem tăuabi. Amiz gamo matit kmit aram hold perhdeba mim dinare procesebim, aramed negativ ura disaheba să agentos rogurs kuhanashi inovație bis ekosistemis ganma vitare beluț qebaze. 2025 წლიდან რიგ მიმართულებებზე ბაკალავრიატზე სწავლა შესაძლოა 3 წლიანი, მაგისტრატურა კი 1 წლიანი იყოს. შესაბამისი კანონპროექტი პარლამენტში უკვე დარეგისტრირებულია. პროექტის მიხედვით ცვლილება პირველ ეტაპზე ბიზნეს ადმინისტრირების საგანმანათლებლო პროგრამა შეეხება. ამასთან გაჩნდება საკანონმდებლო რეგულაცია, რომლითაც საქართველოს განათლების მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტროს 2026 წლამდე ონლაინ უნივერსიტეტის კონცეფციის მოდელის და სტანდარტის შემუშავება დაევალება. Რა გამოწვევს ხედავე სპეცი სპეციალისტები და აკადემიური წრეების წარმომადგენლები. გიგა ბენიას სიუჟეტში უნდა ვნახოთ. Georgi Amila Khwarz ministra danishvidan zustad 1 tseli dasjirda rom umaghlesi ganatlebis shesakheb kanon proekti parlamentistvis zaredgina. Dagegmili tsvlilebis mikhedvit bakalavriatze stavla shesazloa 3 tsliani magistratura ki 1 tsliani gakhdes. Proekti pirvel etapze biznes administrirebis saganmanatleblo programa sheekheba. 1 tslian samagistro programaze chabareba saerto samagistro gamostis garashe ikneba shesazrebeli, magram tu gamosasel survili ekneba rom granti moipovos saerto samagistro gamostis chabareba mouzevs. Ganatlebis ekspertan natsili atskhadebs rom umaghlesas Problemele მრავალ peruvani არჩევანი კარგია, თუმცა ისინი გარკვეულ რისკებს ხედავენ. Შალვა ტაბადაძის განცხადებით, 1 წლიანი სამაგისტრო პროგრამა კვლევითი კომპონენტის განვითარებას და თეორიული ცოდნის პრაქტიკაში იმპლემენტაციას ხელს შეუშლის. Ეს ორი კომპონენტი არის ჩვენთან პრობლემატური უმაღლეს განათლებაში. Ანუ ერთი კვლევითი მიმართულებით კადრების მომზადება და კვლევის უნარების განვითარება სტუდენტებისთვის, რომელიც მნიშვნელოვანია ძალიან 21 საუკუნეში და მეორეს მხრივ თეორიისა და პრაქტიკის დაკავშირება, ხშირ შემთხვევაში სტაჟირების და პრაქტიკის პროგრამები არ არის დაკავშირებული აკადემიურ პროგრამასთან და რეალურად ეს არ არის სამსახურისთვის წინასწარ მომსამზადებელი პერიოდი. Ამიტომ რისკ ფაქტორს ხედავ სწორედ და რომ შესაძლებელია რა ხარვეზებიც აქვს ჩვენ სამაგისტრო პროგრამებს, ორწლიან პროგრამებს, იმის გამოსწორების ნაცვლად იმ ხარვეზების მთლიანად მოხსნას გემოთ. Ცვლილების დეტალები უმაღლესი სასწავლებლების ნაწილში არ იციან, ნაწილში კი ამბობენ, რომ კანონპროექტი არ უნახავთ, თუმცა გიორგი ამილახვართან შეხვედრამ დაარწმუნა, რომ რეფორმა ეფექტიანი იქნება. Თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში აღნიშნავენ, რომ ცვლილება დროული და საჭიროა. Როგორც თესეუს ეკონომიკისა და ბიზნესის ფაკულტეტის დეკანი ამბობს, განათლების სისტემის რეფორმა უნივერსიტეტიდან უნდა იწყებოდეს და არა სკოლიდან. დაანონსებული ცვლილებები დროულია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისინი Strapat iknas gatarebuli, განათლების sistema კი არ უნდა აიგოს ქვევიდან ზევით, არამედ უნდა აიგოს ზევიდან ქვევით. Პირველ რიგში როგორი მეცნიერება გვინდა, ამის შემდეგ როგორი უმაღლესი განათლება გვინდა და აი ამის მერე დგება როგორი სკოლა გვინდა. Ჩვენ ცოტა დავაგვიანეთ ამ პროცესში და შესაბამისად სასკოლო რეფორმამ ვერა უწყო ფეხი იმ რეფორმებს, რომლებიც მიმდინარეობდა უმაღლესი განათლების სფეროში.
Gheorghe Khaghanidzis pozițias are tâmpeba Ilia Sakhamtsepo Universitetis moțueuri lectori. Irachelidzis ganțxadebit ra reformats arunda chatardes umagle sapekhurze, mas shevdegi verekneba, sadam saskolo sapekhurze arsebuli gamoțuebebi tzireulad araghmoipkhreba. Tu amaze fikst ar davitkhebt da saskolo ganatlebas, anu bazis ar sheusabamebt tanamedrove motkhovnes. Umagles ganatlebashi ratsvlilebats arunda chavataros ikneba ჩემი აზრით, მაქვს ეს შეგრძნება, რომ გვაქვს აი კარტის საქს, რასაც ბანკოს საქს, რასაც ეძახიან, რომელსაც ეს კიპულს გაკრავდა, ყველაფერი ჩამოგეშლება. იმიტომ რომ საძირკველი არ არსებობს და ყოლია და ყავს მაგალითად ჯგუფი, რომელთანაც მჭირდება აი იას და ანაბანას დონეზე დაწყება, იმიტომ რომ აბსოლუტურად სტერიულები არიან და ეს არ არის მათი ბრალი. Aranairat, ez ari nim sabazisu ganatlebis brali, romelits ar gvivarga. Parlamentul a registrat buni proiecte smichetuit ganatlebis mecnierebisa da akhalgazdobis saministros, oretas 26 lamde online universitetis konceptsiisa da standardis shemushaveba daevaleba. Stavlis sferoebis chamonatvalsa da shesazrebeli ikneba elektronuli stavlebis komponentis natsilobriv ansrulad gamoqaneba ministri daadgens. Საქართველოს კონკურენციისა და მომხმარებლების დაცვის აგენტოს მიერ დაკისრებული ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო 6 მოვაჭრეს ჯარიმა დაეკისრა. სააგენტოს მიერ წამოყენებული მონიტორინგის შედეგის მიხედვით უწყების მიერ მიღებული გადაწყვეტილება არ იყო შესრულებული და ჯარიმის საფუძველიც ეს გახდა. ჯარიმის ოდენობა ინდივიდუალურად განისაზღვრა მინიმალური 600 და მაქსიმალური 1789 ლარია. Kalten Dagartis uakhlesi kvlevis mikhadvit am tsris yanvarsa da februarshi satskhorobeli proektebis mshenebobis etvis 29 akhali nebartva agatsemule. Nebartvebis jamuri satskhorobeli kartebi 200455 kvadratuli metria. 23 martidan dedakhalakshi svadasva marshruts avtobusebi daemada, rats motsdis intervalshi amtsirebs. Dedakhalakshi mokmet sazogadoebrivi transportis svadasva marshruts avtobusebi emateba, es is 12 metriani avtobusebia, romelits akande 301, 302, 308 da 314 marshrutebze mozraobden. Qazaxuri aviakompaniya Air Astana maisidan sakartvelos mimartulebits sikhshireebs zrdis. Aviakompaniya 16 martidan Tbilisidan Almatishi 4 reis sheasrulebs. Maisidan Phrenis sikhshire Kvirashi 6 reisande gaizrdeba da Orshebati da Samshebati daemateba. Ivnisidan Septembris chatrvit ki Almati Tbilisis reisi qovoldghivrad shesruldeba. Turketis shemdeg msopliyoshi umsqvlesma indurma naftop gadamamushaobelma karkhana Reliance Industriesma uari tkva rusuli sanaosno kompaniya Sovkomflotis tankerebit mitsodebuli naftobis miqebaze. Mizezi shtatebis sanktsiebia. Rusetis mokhalakheebs da kompaniebs problemebi sheiknet chinetchi, sadats bankebi mat transaktsiebs agar emsakhurebian. Საქართველოს ფეხბურთის ნაკრების დღევანდელი მატჩისთვის ამზადებულია. ერთ საათში დაახლოებით დინამო არენაზე საქართველოს ლუქსემბურგის თამაში დაიწყება. საკვალიფიკაციო ეტაპის შეხვედრა კი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და მხარდამჭერების აქტიურობაც ამის დასტურია. 27 თებერვალს 24 საათის განმავლობაში მატჩზე დასასწრები ყველა ბილეთი გაიყიდა. მატჩზე დასწრება ლიმიტირებულია. დამრეალობის გათვალისწინებით დედაქალაქის მერიამ გულშემატკივრებისათვის რესპუბლიკის მოედანზე ინფრასტრუქტურა მოაწყო, რომ ეროვნულ ნაკრებს ერთად უგულშემატკივროთ. Deba amistuis cu cel guina gami da iscom. Xardam cere bishegrebat albat datsa buliam. Mitumet ez dedakala kis tauroban business taner tadad gazas xadas xam aktiu be bishes sabam si sirtse bi ko bistuis da koka kolam sakartol sape xurto nagrebis egrit oda buli fan shopi muatskom. Maria Mizorias da dionze popi irakli mode bazis natsol stora dres public is modri dan guerte bahla bil da bilete shir almat bileti xadas shuris beka batikati sa sarge blod datmo. Sa gam shido bisa Maria dartsna buliwar ar nakle bi emotsia da muhtia shekmuli gulshemat kebra bis xadan res public is მოედანზე რავითარე ბარის თამაშის დაწყებამდე 1 საათით ადრე მანდ. Საღამოში დაბისა ანა მივესალმები ჩვენს მაყურებელს, როგორც ჩვენ თქვი აქ არანაკლებ ამაღლებული განწყობაა და მინდა გითხრათ რომ უამინდობის მიუხედავად გულშემატკივარი უკვე ადგილზე შეიკრიბა და მზად არის რომ საქართველოს ნაკრებს უგულშემატკიროს. Როგორც ჩვენ თქვი მაღალი აქტიობიდან გამომდინარე ძალიან ბევრმა ადამიანმა ვერ მოახერხა საქართველოს ლუქსემბურგის თამაში შეეძინა ბილეთი და ამისთვის დედაქალაქის მერიამ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციასთან და ბიზნესთან მათ შორის საქართველოს ნაკრების მხარდაჭერთან კოკა-კოლასთან ერთად მო
გავაცხოთ რესპუბლიკის მოედანზე, ასე ვთქვათ, გულშემატკივართა სივრცე. აქ განთავსებულია დიდი ეკრანი, სადაც შეიძლება გულშემატკივრები პირდაპირ ეთერში თვალიადენ თამაშს, ასევე საკვები სივრცეები, Coca-Cola ფანშოპი, ეროვნული ნაკრების სხვადასხვა ინვენტარი, რადგან გულშემატკივრობა უფრო სასიამოვნო და კომფორტული პროცესი გახდეს და როგორც გითხარით, აქ უკვე შეიკრიბნენ გულშემატკივრები ამაღლებული განწყობით, რაც თავარია და ჩვენც მოვახერხეთ მათთან გასაუბრება ახალი პირდაპირ ეთერში მოგასმენილებთ კომენტარებს და იმ განწყობას და მოლოდინებს, რაც დღევანდელ თამაშთან დაკავშირებით გულშემატკივარს აქვს. Молодин, я тхмаю, да, макс გამარჯვების და იმედი მაქვს, რომ საქართველოს ნაკრები მოგცემს ყველა ფანს იმედს და მიზეს, რომ კიდევ ერთხელ მოვიდეთ. აქ და უგულშემატკივროთ უკვე საბერძნეთსა და ყაზახეთს დაახდეთ თამაშზე. დღევანდელი განწყობა არის ძალიან ამაღელვებელი, ძალიან ბედნიერი ვარ. სამწუხაროდ მოედანზე ვერ ვესწრები, მაგრამ აქ მოვედი იმისთვის, რომ უგულშემატკივრო ჩემს ქვეყანას და დღეს დიდი იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ისტორიას დავწერთ და აუცილებლად გავიმარჯვებთ. ჩემი არის საქართველოს ნაკრები გაიმარჯვებს და იმიტომ მოვედი, რომ გულშემატკივარი ვიყო საქართველოს ნაკრების. ვერ ვიშოვე ბილეთი პირველი ვეთხეს, იმიტომ ყველაფერი გაიყიდა და საქართველოს გულშემატკივარი ვარ და მინდა ფინალში გავიდეთ. დარწმუნებული ვარ, რომ იქნება არაჩვეულებრივი საღამო მათ შორის მათთვისაც, ვინც ვერ მოახერხა, რომ დასწრებოდა თამარს სტადიონზე. საწუმრები მაინც უნდა ვიქონიოთ თან, მით უმეტეს ამინდით სვალებადი არის, ამასთან დაკავშირებით გაფრთხილებოდა და ქალაქის მთავრობისგანაც იყო, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ის არის, რომ თამაში იყოს წარმატებული. წარმატებები საქართველოს ნაკრებს საქმე საღამოს ეთერში დაუბრუნდებით რესპუბლიკის მოედნიდან სიახლეებს და რა თქმა უნდა მივადევნებთ თვალს თამაშსაც. ლუქსემბურგის გულშემატკივრებიც იქნებიან ამ დღეებში საქართველოში და სასტუმროებსაც დაიკავებდნენ, თუმცა ყოველთვის ასე არ არის ხოლმე. ტურიზმის განვითარებასთან ერთად ქვეყანაში ბოლო წლებში სასტუმროები მომრავლდა. ზრდის დინამიკა ყოველწლიურად ერთი მიმართულებით არის და ამასობაში ტურისტების რაოდენობა საწოლების რაოდენობას ჩამორჩა. ერთი მხრივ ბიზნესი მოთხოვნა მიწოდება შორის დისბალანსზე მიუთითებს, თუმცა მეორე მხრივ წინასწარ პროგნოზირებულ ამ რეალობის მიუხედავად ინვესტიციების ნაწილში ერთიანი ვარდნა ნაკლებად ჩანს. გასათვალისწინებელია ამ მხრივ რეგიონებში არსებული ვითარება. რა პრობლემას ქმნის ბაზარზე შექმნილი რეალობა და როგორ ხედავენ კერძო სექტორის წარმომადგენლები ამ გამოწვევის გადაჭრის გზას? იქა მეგუთნიშვილმა მოიკითხა სასტუმრო ბიზნესის წარმომადგენლები. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ოფიციალური სტატისტიკის თანახმად საქართველოში ამჟამად სულ 3,198 განთავსების ობიექტია, მათგან 363 მხოლოდ პანდემიის დაწყებიდან დღემდე 2020-2024 წლებში აშენდა. როგორც კერძო სექტორის წარმომადგენლები აღნიშნავენ, ქვეყანაში სასტუმროების საწოლ ფონდი ძალიან გაიზარდა, თუმცა მოთხოვნა შესაბამისად არ იმატებს. აღნიშნული დისბალანსი კი სასტუმროებს პანდემიამდელი ფასების დაბრუნების შესაძლებლობას არაძლევს და ამასთან გარკვეულწილად მათი შემოსავლის შემცირებას განაპირობებს. მოთხოვნას და მიწოდებას შორის დიდი დისბალანსი არის, იმიტომ რომ რო იყოს იმაზე მოთხოვნა, რომ საკმარისი მოთხოვნა მაღალგადახდელიან ტურისტების, როგორც დაუშვათ ადრე იყო პანდემიამდე, დღეს ეს არ არის ფაქტია და იმედია, რომ ამ ნიშნულამდეც მივალთ, იმიტომ რომ დატვირთულია სასტუმროები, მაგრამ არა მაღალგადახდელიანი ტურისტი. დატვირთულების კოეფიციენტი თბილისის იყო 88-90% 2016-17 წლებში, 2023 წელს დატვირთულობის კოეფიციენტი თბილისში იყო 98-72%. ფასების კლება არის თითქმის 30-40%, ვიდრე იყო 2016-17 წელს საქართველოში. TBC კაპიტალის მიერ გამოქვეყნებულ ტურიზმის 2023 წლის მიმოხილვაში ნათქვამია, რომ ამ წელს მაღალბიუჯეტიანმა სასტუმროებმა მნიშვნელოვანი ზრდა დააფიქსირეს და დატვირთულობის საშუალო კოეფიციენტს 58% მიაღწიეს, რაც 2022 წელთან შედარებით 8% პუნქტით ზრდა. TBC კაპიტალში 2024 წელს სასტუმროების დატვირთულობის მაჩვენებლის 4%-იან ზრდას ელიან. საინვესტიციო ბანკის ანალიზი კერძო სექტორის ნაწილიც იზიარებს, რომლებიც აღნიშნავენ, რომ ბრენდულ სასტუმროებში მოთხოვნა მიწოდების დისბალანსი შესამჩნევი არ არის. ეს პრობლემა ძირითადად არა ბრენდულ სასტუმროებს ეხება, რომლებიც ბოლო პერიოდში განსაკუთრებით დიდი რაოდენობით აშენდა. ზოგად ჭრილში გამოწვევა ძირითადად თბილისში შეინიშნება, ხოლო რეგიონებში სურათი სხვადასხვაგვარია. ბოლო ორი წლის განმავლობაში თბილისსა და ბათუმში შემოვიდა დაახლოებით 6-7 ახალი საერთაშორისო სასტუმროს ბრენდი, რასაც ჯერჯერობით არ გამოუწვევია მოთხოვნასთან მიმართებაში გადაჭარბება. გამომდინარე იქიდან, რომ
საშუალო დეს სასტუმროები არის 80-დან 150 ოთახამდე და ალბათ კიდევ 10 და 20 ბრენდული სასტუმრო უნდა გაიხსნას თბილისში, რომ იმ კატეგორიის ტურისტების მოთხოვნას გადააჭარბოს მიწოდება, რა კატეგორიას დღეს ჩვენ საქართველოში ჩამოყვავს. ბაკურიანი საკმაოდ აქტიურად დაიწყეთ სეზონი, იმიტომ თოვლი მოვიდა და ძალიან დატვირთული იყო, თუმცა ეხლა მაგალითად ზაფხულამდე აღარ იქნება დატვირთულობა. ბათუმი ძალიან სეზონური არის როგორც პროდუქტი, თუ არა გაკაზინო სასტუმროში, მაშინ საკმაოდ დაბალი არის დატვირთულობა და არა სეზონის პერიოდში. ყაზბეგი შედარებით ყველა დანარჩენთან შემეტნაკლებად ყველაზე დატვირთულ სასტუმროთ ყოველთვის ყველაზე დატვირთული სასტუმროა. კახეთში თითქმის ყველა სასტუმრო იყიდება გარდა რედისონისა და ლოპოტასი, ყველა სასტუმრო გამოტანილია გასაყიდად, ყველა აბსოლუტურად. და კახეთი გადაიქცა მხოლოდ შავატკვირის კურორტად, რაც წარმოიდგინეთ კვირის ჭრილში, ასე ვთქვათ, 7 დღეში რო მაქსიმუმ 2 დღე დატვირთული და 5 დღე დაუტვირთ თავი, საკმაოდ რთულია. 2016-17 წლებს, ანუ საქართველოს ტურიზმის ოქროს ხანას რომ შევადაროთ, სასტუმროების შემოსავლებში მნიშვნელოვანი შემცირება არ ფიქსირდება, თუმცა გაზრდილი ხარჯების გამო მოგებიანობის მაჩვენებელი თითქმის სამჯერ არის შემცირებული. ინდუსტრიის წარმომადგენლების თქმით, ამ მოცემულობამ სასტუმროების გარკვეული ნაწილის დახურვა განაპირობა, ნაწილს კი პროფილისა და ბიზნეს მოდელის შეცვლა მოუწია. რამოდენიმე სასტუმრო თბილისში, აი მარტო ჩემს გარშემო უკვე გადაკეთდა და სხვა ფუნქცია მიიღო. აი რაც მე პირადად მე ვიცი და ამის გარდა პირადად მე მხოლოდ ორი პროექტი გამიჩერდა, მშენებავე პროექტი, რომელიც სასტუმრო უნდა ყოფილიყო და ახლა გადაკეთდა და სხვა მიმართულებით მიდის ეს პროექტები. ბიზნეს სუბიექტებმა ბევრმა შეძლო უკვე ამ რეალობასთან ადაპტირება და მათ ეს ბიზნეს მოდელი საერთოდ შეცვალეს და მაგალითად უკვე ახალ პროექტებში სასტუმრო ნომრებს პირდაპირ ყიდიან და შემდგომ იტოვებენ ამ მოვლის და გაქირავების სერვის, რაც ძალიან ურისკო და მარტივი გზაა, რომ ეს ამონაგები სწრაფად და ესე ვთქვათ გარანტირებულად მიიღონ ინვესტიციაზე. 2023-2024 წლებში ქვეყანაში სასტუმროების მოსაწყობად ჯამში 220 მილიონი ლარის ინვესტიცია ჩაიდება. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ანგარიშის მიხედვით კი ეს ინვესტიცია 2024-2027 წლებში 1 მილიარდ ლარამდე გაიზრდება. ამ პერიოდში ქვეყანაში 326 განთავსების ობიექტის აშენება და გეგმილი საწოლფონდის რაოდენობა კი 37000 გადააჭარბებს. კერძო სექტორის წარმომადგენლების თქმით, ეს რეალობა ცალსახად სფეროში არსებულ საკადრო დეფიციტს კიდევ უფრო გაამწვავებს. მეორე მხრივ კი სასტუმროების შესაძლოა მნიშვნელოვანი ფინანსური პრობლემების წინაშე აღმოჩნდნენ. ამ უკანასკნელის თავიდან ნაცილების ერთადერთ გზად ბიზნესი ქვეყანაში ტურისტების რაოდენობის მნიშვნელოვან ზრდას მოიაზრებს. ყველაზე დიდი პრობლემა არის ადამიანური რესურსების. უბრალოდ არ ყავს ქვეყანაში ადამიანური რესურსი იმდენი, რომ გავუძლოთ აი ამდენ გაზრდილ ახალ ობიექტებს. და ხარისხი შევინარჩუნოთ პლუს. როდესაც დაემატება სასტუმროები საქართველოს მასშტაბით, აუცილებელია, რომ გაიზარდოს ტურისტების რაოდენობა, რასაც ვნახულობთ სტატისტიკურად იზრდება. უბრალოდ აქ იმა ერთი ფასთაშორისი სხვაობები და ფასები დაბალანსდება. ჩემი აზრით, შეიძლება მაღალ ფასებად ვეღარ გაიყიდოს იმ სეზონზე სასურველ ფასად და გაყიდონ საშუალო ფასად მაღალი კლასის სასტუმროები. პირდაპირი ფრენები, ის ბაზრების მოკლევა, რომელზედაც რაღაც განსხვავებულ პროდუქტს შევთავაზებთ და წამოვიყვანთ მაღალგადამხდელუნარიან ტურისტს, ძალიან მნიშვნელოვანია ინფრასტრუქტურის გზების წესრიგება, რომ გზები იყოს ესე ქალაქები იყოს დაკავშირებული უფრო სწრაფად ერთმანეთთან. რაც შეეხება უშუალოდ ტურიზმის აღდგენის დინამიკას, 2023 წელს საქართველოს საერთაშორისო ტურიზმიდან 4 მილიარდ 100 მილიონი დოლარი მიიღო, რაც 2019 წლის დონეს 26.2%-ით აჭარბებს. მთავრობა ელის, რომ მიმდინარე წელს ტურიზმიდან შემოსავლები 4 მილიარდ 500 მილიონ დოლარამდე გაიზრდება. შეერთებული შტატების სანქციების ახალი პაკეტის შემდეგ მსოფლიოში უმსხვილესმა ინდურმა ნავთობგადამამუშავებელმა ქარხანამ Reliance Industries-მა უარი თქვა რუსული სანაოსნო კომპანია Sovcomflot-ის ტანკერებით მიწოდებული ნავთობის მიღებაზე. ინდოეთი, რომელმაც გასულ წელს იაფი რუსული ნავთობი თავისი არაკონვერტირებადი რუპიებით სწრაფად იყიდა, მისთვის ახალ ხელსაყრელ თანამშრომლობაზე რუსეთთან ამჯერზე აღარ თანხმდება. ინდოეთი ნავთობპროდუქტების წარმოებაში რუსეთ-უკრაინის ომამდელ სქემას უბრუნდება, რომლის დროსაც მისი ძირითადი მიმწოდებლები ახლო
აღმოსავლეთის ქვეყნები იყვნენ. რუსეთის მოქალაქეებს და კომპანიებს პრობლემები შეექმნათ ჩინეთში, სადაც ბანკები მათ ტრანზაქციებს აღარ ემსახურებიან. უმსხვილესი ჩინური ბანკები აღარ იღებენ რუსეთიდან გადარიცხულ გადახდებს იუანში და ასე ტრანზაქციებს კლიენტებს უკან უბრუნებენ. ამის შესახებ რუსული მედია ადგილობრივ კომპანიებზე დაყრდნობითას წერდა. ჩინური ბანკები რუსებს იუანში ტრანზაქციებზე უარს შტატების მეორეული სანქციების შიშით ეუბნება. საერთაშორისო ნავთობტრეიდერის გაუნერ გრუპის ხელმძღვანელის ინფორმაციით, რუსეთი დღეში 600,000 ბარელ გადამუშავებულ ნავთობს კარგავს ნავთობგადასამუშავებელ ქარხნებზე უკრაინელების მიერ დრონებით მიტანილი იერჟის გამო. ბლუმბერგი წერს, რომ უკრაინის წინააღმდეგ ომის დაწყებამდე ეს კომპანია რუსული ნავთობის უმსხვილესი გამყიდველი იყო. სააგენტო აღნიშნავს, რომ ამ ფონზე დიზელის საწვავზე ფიუჩერსები 4-ჯერ არის გაძვირებული, ბენზინის კი 6-ჯერ. რუსეთიდან ნავთობპროდუქტების ექსპორტი დღეღამურად რამდენიმე ასეული ათასი ბარელით შემცირდა. ბანკი JP Morgan-ის ანალიტიკოსები ირწმუნებიან, რომ უკრაინელების იერიშების გამო რუსეთის ნავთობ გადამამუშავებლების სიმძლავრეები დღეში 900,000 ბარელით არის შემცირებული. ბოლო ორი კვირის განმავლობაში რუსეთის ნავთობ გადამამუშავებლები ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში უკრაინის მხრიდან დრონებით მასირებული შეტევის სამიზნე გახდა. დოკუმენტურად დადასტურებულია სულ მცირე 8 ნავთობ გადამამუშავებელი ქარხნის აფეთქება რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე. ოფიციალურ კიევსკი რუსეთის ტერიტორიაზე ნავთობ გადამამუშავებლებზე მიტანილ იერიშებთან დაკავშირებით პასუხისმგებლობა არ აუღია. ასე იყო საქმის კურსის შემაჯამებელი გამოშვება და სიახლეები ამ დროისათვის წინ საქმიანის სახელმოგელოდებათ, რომელსაც გიორგი არონია და გიორგი თოლორდავა გაუწყობიან. ჩვენ ხოლმე საღამო 7 საათზე შეხვდებით ერთმანეთს BMG TV-ის ეთერში.